წარმომადგენლობითი სახალხო კრება 25 ნოემბრისთვის ემზადება კრების პირველი გაფართოებული საბჭოს ხდომა და მოსახლეობისთვის ბოლოს შეხვედრა გაიმართა. Რამდენიმე პოლიტიკურმა პარტიამ და ლიდერმა სახალხო კრებასთან თანამშრომლობის სურვილი დღესვე გამოთქვა. Რას ელოდებიან სახალხო კრების ინიციატორები 25 ნოემბერს და რატომ გადაწყვიტეს ოპოზიციურმა პარტიებმა მათთან თანამშრომლობა? Როგორი ამზადება 25 ნოემბრისთვის შორენა ხვეჩი არკვევდა? წარმომადგენლობითმა სახალხო კრებამ გაფართოებული საბჭოს ხდომა საკუთარ ოფისში დღეს პირველად გამართა. ხდომის ინიციატორებმა სტუმრებთან ერთად 25 ნოემბრის საორგანიზაციო საკითხებზე იმშენეს და ხალხს აქციაში მონაწილეობისგან კიდევ ერთხელ მოუწოდეს. ყველა ის ძალა, რომლის რეალური მიზანიც არის ამ ხელისუფლების შეცვლა და საქართველოს სხვალინდელი პერსპექტივის გაჩენა, ნამდვილად უნდა დადგეს ქართველი ხალხის საქართველოს მოსახლეობის გვერდით 25 ნოემბერს. როგორ ბრძოლას დავიწყებთ, ამას გადაწყვიტავს კრება, გადაწყვიტავს ის საზოგადოება, რომელიც შეიკრიბება და არ გავჩერდებით მანამ, სანამ არ გაუშვებთ ამ ხელისუფლებას. ხდომაზე კრების წევრებთან ერთად მისი მხარდამჭერები და სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც მივიდნენ. სახალხო კრებას შეუერთდა პარლამენტის წევრი კარლო კოპალიანი. შეხვედრაზე გამოჩნდნენ ეროვნული ფორუმის ლიდერები, პარტია თეთრების ლიდერი თემურ შაშიაშვილი და არასამთავრობო ორგანიზაცია „სოლიდარობა“ უკანონო პატიმრებს ხელმძღვანელი ეკა ბესელია. სახალხო კრება თუ დიდი შეკრება უნდა ეფუძნებოდეს საზოგადოების შიგნით სამოქალაქო თანხმობას და ამაზე უნდა იყოს დაყრდნობილი. ჭადრაკის სასახლეში ორივე კვირის წინ ეს პროცესი დაიწყო. მსგავსი განცხადებები გაკეთდა კალათბურთის სასახლეში, ვერის პარკში და ვინაიდან სამოქალაქო თანხმობას საფუძველი ჩაეყარა, დიდ სამოქალაქო შეკრებასაც ადგილი აქვს, უბრალოდ უნდა განისაზღვროს მისი შინაარსი და ფორმა. თვლი, რომ ეხლა დუმილის დრო არ არის ნამდვილად, ჩვენი ერის, ჩვენი ქვეყნის ყოფნა, აყოფნის საკითხი დგას, თვითონ მეგობრებო. Да, мне кажется, что Думири да განზეთგომ ეხლა ღალატის თოლფასია. იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური დღის წესრიგი, სადაც ხალხი მიიღებს გადაწყვეტილებას და ეს იქნება ის იშვიათი გამონაკლისი, როდესაც პოლიტიკური პარტიები კი ვერ უკარნახებენ, არამედ ხალხი უკარნახებს პოლიტიკურ სპექტს, როგორი უნდა იყოს ქვეყნის მომავალი. დღესვე სახალხო კრების საინიციატივო ჯგუფმა ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებისა და თბილისის უბნებში შეხვედრები დაასრულა. ბოლო შეხვედრა საბურთალოს რაიონის მოსახლეობასთან გამართეს და მათ კრების იდეა გააცნეს. ბუკიას ბაღში შეკრებილებს სახალხო კრების წარმომადგენლები 25 ნოემბერს პარლამენტის წინ ხალხმრავლობასაც დაპირდნენ. იმედი მაქვს, რომ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ხალხი მოვა, ჩატარდება დიდი კრება და რაც თავარია, მიღებული იქნება სასიცოცხლო მნიშვნელობის მქონე გადაწყვეტილებები, რომელიც მერე ჩვენ ყველამ უნდა აღვასრულოთ. სახალხო კრებასთან თანამშრომლობის სურვილი დაგეგმილ აქციამდე ორი დღით ადრე გამოთქვა ეროვნულ საბჭოში შემავალმა ორმა პარტიამ. კონსერვატიული და ხალხის პარტიის ლიდერები იმედოვნებენ, რომ მომავალი სამოქმედო გეგმა რუსთაველის გამზირზე მისული ხალხის გადაწყვეტილებით შედგება. თუ ვინმე საათ განცდა, რომ 25 ნოემბერს ახლა ხელისუფლება სკოლი გაუსკდება და გაიქცევა სადმე, ეს ასე ნამდვილად არ იქნება. მე წარმოდგენილი მაქვს, რომ იქნება კრების მუშაობა გადავა თანმიმდევრულ და მუდმივ რეჟიმში. ეროვნული საბჭო ყოველთვის იყო ოპოზიციის და საზოგადოების ერთიანობის მომხრე, ყველა ასეთი პროცესის აქტიური მონაწილე და აქედან გამომდინარე ეროვნული საბჭო იღებს გადაწყვეტილებას, რომ სახალხო კრების მუშაობაში მიიღებს მონაწილეობას. ეროვნული საბჭო სახალხო კრების ორგანიზაციულ საკითხებში ჩართვას არ გეგმავს, თუმცა შეკრებაზე აუცილებლად მივა. სახალხო კრებაში მონაწილე პარტიებიდან ოფიციალური განცხადება დემოკრატიული მოძრაობა ერთიანმა საქართველომ, ეროვნულმა ფორუმმა და თეთრებმა გააკეთეს. სახალხო კრება 25 ნოემბერს პარლამენტის წინ სამ საათზეა დაგეგმილი.